Aklemida biri. Ert kats aklemi da biri ჰყავდა. Da ძალიან ბევრს ამუშავებდა. Როგორღაც ეს აკლემი და ვირი დამეგობრდნენ. Da ერთ შენიერ დღეს პატრონს გაეპარდნენ. Წავიდნენ უკაცრიელ ბალახით სავსე ადგილას და იქ დარჩნენ. Იმდენი ხანი გაატარეს იქ, რომ კარგად გასუქთნენ. Და მათი მუშაობისაგან გაჭირებული ცხოვრება სულ გადაავიწყდათ. ერთ დღესაც ვირმა უთხრა აკლემს: მეგობარო, უნდა ვიმღერო. აკლემი შეეწინააღმდეგა: კარგი რა, რა სიმღერა მოგინდა? შესაძლოა ახლოს სადმე ადამიანები იყვნენ. გაიგონ შენი ხმა, მოვიდნენ, წაგვიყვანონ და ჩვენი გაჭირვებული ცხოვრება დაგვიბრუნონო. არ დაუჯერა ვირმა და დაიწყო ყროყინი. აკლემი მართალი აღმოჩნდა. შორი ახლოს მოგზაურები იყვნენ, რომლებსაც გზა არ ეოდათ. ვირის ხმამ გაიგეს, იფიქრეს, ვინმე ადამიანი იქნება და გზას გვასწავლისო. გაახვნენ ვირის ხმას და რას ხედავენ? კარგად გასუქებული ვირი და აკლემი დგანან. ვირი ყროყინებს და აკლემი კი თავს აქეთ იქით აქანავებს. უყურე ცოტა ხანს მოგზაურებმა, სურათები გადაუღეს, შემდეგ კი დაიჭირეს ეს ვირი და აკლემი. თავიანთი ტვირთი აჰკიდეს და გაუდგნენ გზას. იარეს, იარეს და იმდენი იარეს, რომ ვირი ვეღარ დადიოდა. მოგზაურებმა აიღეს და ეს ვირი თავის ტვირთიანად აკლემს აჰკიდეს და ისე გააგრძელეს გზა. ცოტა ხანში ერთი ვიწრო გზის გავლა მოუწიათ, რომელიც დიდი ხევის თავზე გადიოდა. როდესაც აკლემმა ამ ვიწრო გზის შუას მიაღწია, უთხრა ვირს: მეგობარო, უნდა ვიცეკვო. ვირმა უპასუხა: კარგი რა, ამ ვიწრო ადგილას რა დროს ცეკვაო? აკლემმა მიუგო: იმისთან ადგილზე სიმღერას, ამისთან ადგილზე ცეკვა უნდაო. გაიცეკვა აკლემმა და ვირი ხევში გადააგდო. გადახედეს მოგზაურებმა ხევში ჩაგორებულ ვირს. ვირი ხევის ძირზე იწვა, შემდეგ წამოდგა და ოჭლობით წავიდა.